მოგესალმებით, წარმოგიდგენთ გერმანული ბრენდის ბერგის საყინულეს, მოდელი BF N210 SS. წარმოდგენილი მოდელი მოცემული გვაქვს მეტალიკის ფერში. თქვენი ყურადღება მინდა მივიპყრო მის ზედაპირზე, რომელიც დამზადებულია უჟანგავი ფოლადისაგან. საყინულის ენერგომოხმარება წელიწადში 548 კილოვატ-საათია, A+ კლასის. საყინულე მშრალი ყინვის არის. ასევე თქვენი ყურადღება მინდა გადავიტანო მის სახელურზე, რომელიც საკმაოდ პრაქტიკული და ერგონომიულია. ხელის მარტივი მოძრაობით შეგვიძლია გავაღოთ კარი. საყინულის მოცულობა 260 ლიტრია. საყინულეში მოცემული გვაქვს ორი დიდი სათავსო და სამი საშუალო სათავსო. ზედა მხარეზე კი რამოდენიმე პატარა სათავსოც, სადაც შეგიძლიათ შეინახოთ სხვადასხვა სახის პროდუქტი. ასევე გვაქვს ყინულის დასამზადებელი პატარა კონტეინერი, რომლითაც შეგვიძლიათ ისარგებლოთ. ასევე ცალკე გვაქვს ყინულის კონტეინერი, რომელიც ცალკე მოყვება საყინულეს. საყინულის ზედა პანელზე მოცემული გვაქვს პატარა ციფრული მონიტორი, რომელზეც აისახება ტემპერატურა, რომელიც შეგვიძლია ვარეგულიროთ ამ ორი ისრით -24 გრადუსამდე. აგრეთვე გვაქვს ჩართვა-გათიშვის ღილაკი და სუპერფრის რეჟიმი, სწრაფი გაყინვის რეჟიმი. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მიმართოთ ჩვენს კონსულტანტებს.